ნახოთ შემდეგ მონაწილე როგორ ითამაშებს, რა პრინციპით, რა სტრატეგიით. შემდეგი მონაწილე გელა მესხი, აპლოდისმენტები. გამარჯობა გელა, გამარჯობა. მოგესალმებით ადამიანებს, სასიამოვნო რომ გვესტუმრეთ. ანკეტასაც გადავავლეთ თვალი. ბატონი გელა მოზარდია ხო? საინტერესოდ აქ შესული ასაკი, ჯერ ისევ მოზარდი. კი ბატონო. ძალიან კარგი. ეტყობა თვალზე. არა, არ ინერვიულოთ, თმაც მოზარდია და თქვენც. კი. თუ გაცვინდა რაღაც გეიზდება. ყველაზე მხიარული ადამიანი, რომელსაც იცნობ, ჯერ ვერ ჩამოვყალიბდიო. აბა კაია, კარგია, რო არ წერი ხარ? კი ბატონო, მაგრამ სამაგეროდ ბევრი არჩევანი აქვს, როგორც ეთქობა და ვერ ჩამოყალიბდება მალე. ძალიან კარგია, რომ თქვენს ირგვლივ ასეთი ხალხი არსებობს, რომ ასარჩევად გვაქვს საქმე. ასარჩევად გვაქვს საქმე. რა ვიცი, ზაქროს თუ აფერი შეკითხვა შეგვიძლია დავიწყოთ. კაი მოზარდი ჩანს და მოусმინე. კი ბატონო, ძალიან კარგი. ხოჭა კაი მოზარდი ხარ. გელა, წესები ხო ვიცით? კი. ვიცით, შესავალი თუ პირდაპირ დრო ჩავრთ? არა. ჩავთოთ. ჩავთოთ. წარმატებებს გისურვებ 3 2 1. ერთი ვანელი ნათესავი მყავს, იმნაირი ზარმაცია, იმნაირი ზარმაცი წელში რო არ მოიხაროს, ტუალეტი ასეფერში გააშენა. ცოლი უარესია. ძილიცი ბავშვისთვის სხაპლების მოყოლა რო ეზარება, გაზაუეფის თალეტით აძინებს. თან ქილერივით კონტროლსაც უგეთებს. გაღარიბებული ვეტერანი ფეხბურთელი მშიერ კუშს შესანიშნავი ფინტით ატყუებს. დიაბეტიანმა იმდენი შოკოლადი ჭამა, შაქარი ზეცამდე აეწა. კაიქენი ქვას დადები გაილვი და წინ დახვდებაო. ეგი ჩემ ამხანაგმა პირდაპირ მნიშვნელობით გაიგო და ზოგში დააზილეს ქვიანად. მიაწიეს ზურგში. ზურგში დააზილეს ქვიანად. ქვიანად, რა მაგარია. კარგია, ნიკოლოზ გაეცირა, ზაქროც აყვა. 50 ლარი შენია. ვაგრძელებთ თამაშს. კი, კი. ვაგრძელებთ. 3 2 1. ჩემ მეზობელს ისეთი გამოულეველ ლურწკიანი ბავშვი ყავს, პამპერს სახეზე უკეთებენ. ერთხელ ისე მაგარ სექსუალურად გამევიყურებოდი, დაჟე გოგუების კარგოტკებსაც ჩემსკენ ევარებოდა თვალი. გაციებულ მასთმიანმა ისე სწრაფად ინიავებდა მარავოს, ესტუებზე ლოლუები ეკიდა. ერთხელ საჯომზე იმდენი და იმხელა ძირმაგარეები მქონდა, ძირმაგარეებზე ვჯდებოდი. გოგო ვიცი იმნაირი პატარა და საცოდავი მკერდი ქონდა. შვილი რო შეეძინა, რძე მის ქმარს მოუვიდა. იმნაირი მორცხვი და ქალი მყავს, შვილს თვალებს უხობს ზუზუს ჭამის წინ. ერთხელ ჩაწყობით გამარჯვებულმა მის წყალტუბოს ყულზე მოკლე ფეხები ქონდა. ნერვოზიან სვანს. კარგია, გაეღიმათ ბიჭებს 100 ლარი შენია. წინ 200 ლარია. ვაგრძელებთ თამაშს? ვაგრძელებთ. წარმატებებს გისურვებ. 3 2 1. კობა ბარათერზე ვარ დაკვირვებული. ისე თუხთუხა გაცინება იცის, ქალი რო იყოს, უეჭველი ამოგვარდებოდა ძუძუები ლიფიდან. მოჭიდა ოჯახს თავს. გოჩა თანდარაშვილი კიკუს როლზე რომ ყოფილიყო. აა შენ 10 თუმანი და არ გაიძრო, რას გავხარ შენი? და თუ თაშხია იქიდან მაუზერით. იძრობს გონია დოუმატე კიდო. ვანო ჯავახიშვილს ჩვილობაზე ხრებზე დიდი თავის გამო სვიც თურმე ფეხებიდან ასმევდნენ და ხთიდნენ. გოჩა თანდარაშვილი რატოათ? ასე სუსტი გაზვალტყავებული თურმე ისევ შიშარა ყოფილა, ისევ შიშარა ბავშვობაზე კურს თურმე სულას არიელებდა. იშა ანდღულაძე ისე ღმათ ყოფილა თურმე ქალების როლებში შესული ისე ღმათ. დაკონცხული ნაფსამა იმის იგზე კაცი. სანამ შენამდე მოვიდა შეწყვიტე, ხო გიმილით? სანამ მოგადგა. სანამ მოგზდგა. არა, მე მაინც გითხრათ სიმართლე, ხა იმაზე არ გამსცინებია, რომ იშა ანდღულაძე ქალის როლს ასრულებს რაღაც. მე ზოგადად იმ ჩამონათვალზე მეც ყველა ჩვენზე რო არის. თქვენამდეც მოახსენს გული მიგზო. ჯერ 200 ლარია, მომილოცავს 200 ლარი. წინ 400 ლარია, ვაგრძელებთ? ვაგრძელებთ ამ ხო გავაგრძელებ და ამ ხურობას ჩავამთავრებ მაშინ. მიშას. აჰა, კარგი, 3 2 1. ამას წინ ლუდები უსვია და იმდენი ბუქნები გოუკეთებია. მის მერე აქვს თურმე კოპწია ტრაკი. ერთი იმდარი კოჭლი მეზობელი ყავს ანგელოზი, მფარველი ანგელოზი, მხრებზე ვერ უჩერდება, ზუგზე ყავს მოკოტებული. საწყალ ბაბუაჩემს ისე ნელა ამოვიდა სული პირიდან, მიქელ გაბრიელის ცხენმა სამჯერ მომიფუნა ჭიშკართან. მის მერე რომელია დედა? საწყალ ბებიაჩემს იმხელა ტოტებიანი ნიფხავი ეცვა, კი იყო მარყუჯიანი იარაღებით. რო გააკვირდა და ხმა კი არ ამოდიოდა. მაგრამ ზაქროს გაეცინა. თან ეს მარტო ამბავზე არა, იცი რა არის. ყურობები სადმე ხო არ არის გაკეთებული ისა რა. მონიტორი სადაც შპარგალკა ხო კითხულობს რა აშკარად. ნუ ფაქტი ერთია, შპარგალკა თუ ისა თუ ესა 400 ლარი გაქვს. არ არის პატარა თანხა, ვიმეორებ, არ არის პატარა თანხა. სუფლეორი დგას და არ ვიცით. უკან გვემალება სადღაც სუფლეორი. წინ 1000 ლარი არის, მაგრამ დაფიქსდი აბა. ბებიამ თავისი გააკეთა მე მგონი. ანუ შევწყვიტავთ? კი. არა, არის რამოდენიმე, მაგრამ მაინც შევწყვიტა. საბოლოო გადაწყვეტილება 400 ლარს დავკმაყოფილდები. შერინება აპლოდისმენტები 400 ლარი. და რაღაცა უნდა 400 ლარი. ერთად კონცერტის ჯერ 400 ლარი გამომართი რა თქმა უნდა. რა კონცერტის ბილეთები. უმეტესი მადლობა, აპლოდისმენტები გავაცილოთ.